ჯუმი მეგობრებო, დღეს გადავიღებთ რუბრიკას, სადაც არის ერთი ბლოკი, როცა ვტეხთ მას, რეგენერირდება და ასევე აქვს აპგრეიდები, ლეველები, ბაიომები და ჩესტები. Კარგი, მოდი უკვე შევუდგეთ. Აი, გავტეხოთ ბლოკი. Როგორც ხედავთ, რეგენერირდება. რაღაცებს გვიწერს, მაგრამ მე ზარბა წაკითხო. Ასევე ჩვენი მისია არის რომ გავაფართოვოთ აილენდი. Farmele gawa ca tot asa simnec, da asa simnec. Am ascuns și la chandex. Gătiot cărgi serverii, admin italienți, o lupta tău paset nașromi, Brave MC. Nu ne la vitarde ba, Discord linki, ați era șeșe, gled cu dacuide da, este un rot. Ca o parte o admin gabru. La tiu cu zura șeut ca parte o eba, ce ni-a lentis, es oric once ulichi, ipoves magra, modi, ce ni-a dat hmarot. Ua, coci. Lurtua, magra da vartis. Cargi. Opa, pirul chest. Quartz cabina un bilat arbitru, atmi. Atmi. Catmen, catmen mi gore. Și unde galopit hopers da, și ușor ce unii mobe bi și grid. Dacă la cei ce robit mult tot, este tip bloc romelis ari leva de ușor rulo. Am rezervat zagit. Mă uitați ce ar da ui. Opa, mi-o recesti. Spali. E sa nici nu e. Mă duc pe... Dau tot ai ac, tu în spali. Nu, ce gerobi ca se seti era pe sa interesul, dar se dau cu girom oar deva bloke. Am idom, cu emodan, am avut trama. Ai, se ar ce oar de? Ai ega. Ega, ega. Mi da pe kembo mă uboare. Ai virul i-am creditim, mă vorbim. Tac, tac, hem. Apa, reclamăm și-am de gheșit. Ეს არის plains, biome plains. Opa, chesti. Kargi uke koks wheat seed da ak chota chavakhmavet da sheutekit mopovetas. Opa. Kiha. Magra gwina khe, gavaketot chokhebi, ar მოდი ჩესტი გავაკეთოთ და ჩავაწყოთ მიგთები. შემდეგ გავაკეთოთ იარაღები. ინსტრუმენტები უფრო სწორედ. Opa, potato და carrot. შვენიერი. გავაკეთებთ farms. აი, დავიწყებია მეგობრებო მოსალმება ბეკემბოს და მოგესალმათ ახლა. კარგი ბიჭი, კარგი ბიჭი. Am să stau aici copii, nu să-l mai vadă, mă găsi salmat. Mesa mea goci, șoenieri am agram, e knep scoara mea tagui gdot, ai mai gata diamond de bim, e distacti. Carge modi gavad i tot șoenii islandii, oriom hridan. Ez gada uides, viloțat unar viloț nu gada uides grass block. Bum. Opa, gadavida, kargia. Amin. Shekhelet bicho. Kargi, ukve shegvilia moipovot raime. Atken gadavida chveni is rakuia balakh gadavida. Ho, anu imaze dasva undeba, opa. Mu. Ho, imaze dasva undeba megobrebo raime mobebi, tsvaneze, balakhze da imitom gadaviqvanit. Ეს ოდა გავადი და თურმე ესენი გადავარდებიან აქ და შემდეგ ღობერი არ არის ჯაგელ მოგოდგები მარტო ღობერი. წავიდა მოპოვება წავიდა. Опа. ეს ჩავდოთ აქ. ცოტა გავაფართოვოთ კიდევ, თორემ ძალიან პატარა ტერიტორია. Da, ეს ჩვენი მობები გადავარდება, ასე ფიქრობ, ისე წრიალებენ. Თითქოს და რაღაც აკლიამ islands, მაგრამ ჯერ არ ვიცი. Ამ მეგობრებო, რამდენი ხანი არ ვითქნოს უკვე, რომ თუ მოგეწონათ ეს რუბრიკა, დაალაიქეთ, რომ გაგრძელდეს, 10 ლაიქზე ავიდეთ. თუ აი მენა მაგრა დაგევასათ, არხიც გამოიწერეთ ბანა. Ეს ხუთას გამომწერზე რო ავიდე მაგ არ იქნება, მაგრამ ჯერ არ ამგონია ნამდვილად. Ოპა, ეს რა არის?
კვერცხი ვაშლი და და ისეთი ხმა ქონდა და ოპა აპგრეიდ გქონი მეორე აპგრეიდია ხო მეტია მეორე აპგრეიდია ამიტომ ხანია ქო არ დაუგდი და უეჭველი ახლა ქო უნდა დაგვიდოს რა ესენი აქ ჩავრკოთ და ველოდოთ აპგრეიდს 4 3 2 1 0 ეგა ქო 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 და შევედით ახალ ბაიომში underground და ქვაც მოიპოვეთ ძალიან კარგია ახლა გვინდა ჩვენ ქვის ინსტრუმენტები მაგრამ ჯერ ქვა გვინდა ოპა ნახონ ახში გავაკეთოთ ქვის იარაღი წერაქვი და წავიდა ე მას პარავ ბრატ პარავს შეხედე ბიჭო დამარტყა ე ტიპმა ყველაფერი მოიპარა გადიქით ბატი ბიჭო იქ ძინ ყველაფერი მომპარა რაცავი ინტენის მოიპოვე რა ქვია რკინა და ყველა მომპარა იმენ ოპა წავიდა რკინა კიდემ პარავს რა უკვა ყველა რკინა მომპარა ოპა ზომბები მოდით ბიჭო გვენი პირველი ზომბებია მონსტრები ხო ბაი ჰაფ ა გრეიტ ტაიმ ბაი ბრო ესე იგი ეს მოკლათ, იმიტომ რომ არის უკვე ჩვენს ხობერს შიგნით ორი ცხვარი და ესენიც ჩავაგდოთ, მაგრამ არ უნდათ რა. შედი ბიჭო, შედი იმენა. ზუსტად. ეს რამდენი ის რა ქვია? ბაჭია რა თქვი და? როგორ მიყვარს ბაჭიების ხოჩვა შლეტა. ხოდი ეს აქ ჩავდოთ რომ შემდეგ კიდე გავავრცელდეს უფრო მალე. აი ამ ადგილას ჩავდოთ. და მოდი კიდე გავაფართოვოთ ჩვენი აილენდი. და ბიჭები იქ რაღაცა შრომობენ და დაკავებულები არიან. მოდი აბა თუ გავაკეთეთ. ეგრეს, აა ეგრე ერთი გადამე ყავს გონი თუ ორი. აგეს რა უნდა? წავდი ძმა უმუშო. საიდან მოდი ამდენი ბაჭიები? რა თქვინდა? Оп, what the fuck? Easy, easy. Карги, ცოტა მოიპოვოთ. ესე იგი, ახლა ალბათს მომდა, ჩემს გვერდს. ვის უთხრა, ბიჭო? ოპა, გამიტყდა, გამიტყდა, მაგრამ წერაქვით დაგამარცხე. ვის უთხრამ ძმა უჩენ ძმა კაცებს უთხრამ what the frick ეს როგორ დაიდო მოიცი ეს შეიძლება კარგი შევჭამოთ ესე ჩვენი ფეჩი და გვინდა ხარ კინა გამოვწვათ what the frick აუ კარგი რა ესე იგი ყველაფერი აგვიფეთკა იდეა მაქვს მოდი რა ქნა ძი აქ წყალი ჩავასხათ აი ამ ადგილას. აუ, არა უშვის. და თუ გაჩნდა კრიპერი, თუ აფეთქდა, ვერაფერს ვერ დაგვიდეს. ეს ასე დავდოთ, რომ ვერ ამოვიდეს. და შევუდგეთ უკვე მოპოვებას. თან მოდის ორა, ლუთი, ჩემსკენ მოდის. What the fuck? ამდენი მონსტრები შეიძლება? არც ბრონი მაგ არაფერი არ მომდა, მენა იმდენი მონსტრი დასწავნა, მაგრამ იოლები არა. ხოტები არის განმალებლო ეს რა არის აქ მინდა აგო მახე ესე ჩვენი რკინა დავილოდოთ გამოწვას მოდი ისე რა ქვია ტორჩები და ტორჩები რომ გავანათო ყველაფერი სამი ტორჩი მაქვს მაგრამ არ მეყოფა აი look at this dude ტორჩებით გავანათოთ ყველაფერი გავაბერწყინოთ ჩვენი ტერიტორია, ჩვენი აილენდი, ჩვენი სამშობლო. ოპა, სამერკინა. ესე ჩვენი აირონ წერაქვი. არა, არა. მოიცა ის თავზე. და იმენ გენიოს, გენიოსი ვარ ძმო. ხედავ არაფერი არ ფეთქ.
ესეც გავადი. აუ, ხომ არ მიღადავებ, რამდენი კრიპერია უკვე. ციგნი კარგია. აუ, მეთქი ლეველი ახალ ლეველზე გადავდივარ და აპგრეიდია მეთქი. ბოდიში ძმა. მოგყარერ კინები. მაგრამ არ აუშავს. გამოწვათ. რამდენი მონსტრია უკვე. იმენა შილდერსონ გადაფშენელი ვარა. ესე იგი რა გვინდა ახლა. მოდი გავაფართოვოთ ჩვენი მისით. ა, შენ და მეთქი რატო იდება მისით. მეთქი ჰაკები ჩავთ. ხო, ხო, ხო. რატო არ გელევა? მიდი, მიდი, კიდემ. არ დაელია იმენა. ა, მოდი ჩაჯოქარად გაიკეთებ აი ამას. კიდე კრიპერი ბრატ. აუ, კარგი რა. ესე იგი რასე არ გამომასაკვე. უნდა გადავიტანოთ ეს ჩესტი. კარგი, მოდი გადავიტანოთ ეს ჩესტები იქეთ, თორემ იმდენჯერ აფეთქდა კრიპერი და იმდენჯერ დამინგრია. ტვინი. იმას უკნა რა ტვინს. ხო და ამიტომ გადავიტანოთ ჩვენი ჩესტები. აი აქეთ. ბრალულ. ტუ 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 აი ასე. შეესწავლოთ კიდევ მაქს ჩესტები. გადმოვიდა მაქს ჩესტები და ზემოდან დავადოთ. აი ასე. და შევყაროთ. ნაის. ჩვენი კინები გამოიწვა და დავკრაფტოთ. არა, იმას დავკრაფტო, იქ მაქს უკვე. ეს რა ქვია, წერაქვი. დავკრაფტოთ ზურას წერაქვი. მოდი შენ მოგც სულ ხარდა. ა, ამას აქვს უკვე. კარგი, მოდი ზურა სათხარ. აი, აქ ყოფილა. აი, ღეძმაო. საჩუქრად. კარგი, მოდი შეუდგეთ. შენ ჩახტი. შეხედე, არ მემორჩილებ. ხო და მაშინ მოკლა. მოდი აქ. მოდი. ხო და ეგრე ბრატ. ესე იგი, გამოვწვათ საჭმელი. აუ, კიდევ ერთი. არ მემორჩილებიან ტიპები მე. მოდი აქ. ეს დაუმორჩილებელი არსებები ეს. ეს აქ როგორ უნდა გავიდე? აა, ყოფილა გახსნი. მომიშვიძო მომეც მინდა. ეს ამი ხოდო ტოტო. მოკლედ ავტოვე. აპგრეიდი რატომ არ არის? რამდენი ხანია უკვე? ხრი და აპგრეიდი არ არის. აა, რუბრიკა ჭამომ. ესეც რკინა მოუპარე. არავის არ უთხრათ. ოპა, აპგრეიდი. კი ვარ შემომჩნია. აპგრეიდ. ნაის. შემდეგი ბაიომი რა იქნება? ჩემი აზრით იქნება შემდეგი ბაიომი თუ ზემოდან ქვემოთ მივდივართ. აა, შენ იქნება underground-ის ქვემოთ კიდე. არა, მაინც არ ვიცი რა იქნება. ალბათ. ავი. Snow 2000 years later. ოპა, სუკა ბრატ. ვისუღრე. არა, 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 არა. საკა დავარჩინე ჩემი ცხოვრები. რა მოკლავდა. საიდან გადავიდი აქ? აუი. შენ ნაჯახი თქენი მე იმითვის მომხია. ბარი და ეს იზამ წერაქვი და უფრო მალე იქნება. შეხედეთ რა. ანუ თუ ამოვიდა ხე მოჭრის ის, თუ ამოვიდა მიწა მევიზამ და თუ ამოვიდა ქვა ის იზამ და what the freak. ხო, დიდი ხანია მონსტრები არ ამოსულა და რა ვიცი. ამოვიდა ხლა. ეს რა ღლიტა?
10 years later. Da medzina. 2000 years later. Au, îi demonstrez. Au, am o susra cu ei, dăm auzit. Stray, tu rog, stray. Bye, bye. Tudu. E să acră toa. Am tu nu gădai oana? Ari, ți razi mă, ușe, hai de dai sal. Kate hau vrăut. Am să dăți mă, kate hau hovers. Și azi și ac dev, da ta dev hovers. Ha? Ii sal lese nu-mi să-ți halibur. Am atma hot uini mă... Mocles. Melia, ara ara ca ușu mocale mocale, tu ce-am katem să moclaus. Sat, raz doar bis, brat, fleshia, tipi, șe hedez, mau, fleshia. What the fuck? Ce Maruelii de-al mondii, harzi, ma? Cargi, cargi, gui, om, madlova, didim. Mocle, ahla, kavakcelo, da, kavakcelo, da, mob farmi. Mob farms mi hedaus pekembo. Asi jobie ca ogeta, tu pune ca un socaut. Ok, de monstrevi, ce mi ram teni monstrevi modis. Mare smart TV, ozalien. Artski kauflien e bulor. Argi modi ca ogzelot. Imediat ce ar trebui asem. Risek mă bie. What the fuck? Risek mă bie. Uite, ikeden ak. What? I kiedy na rato ismi schod. Opa, opa, ra, opa. Czem i dzma, dzma? Czem i dzma, dzma? Amas kuja dzma, Michoili dzma. Szechede. Imenu. Michoili, a typi, szechede. Czem i dzma, chel si jachept? Mieszik jachept. Mantluba, dzma, mantluba, mantluba, mantluba. Am din YouTube Max. Senega da parot, senega da parot. Sio, ega. Da vedit ca vedit. Bekne mușe mult de tamaș. Am asu ars. Coni mă gândase tepis. Tamitom, chel și iahep de șega hebrat. O da igre. Au chel ebi gamehli, naci. Ma, madluba. Madluba, madluba. Au, mene. Au, ești, ești, n-agav sa-ți mi-e crezut cu ceri. Cu ebiți mă ghebrat. Mă, cu leta se gau aparte oi, tămas. Încă ne-am cum zădaris. Ikra mohta. Megu vreo Messi în așa șehete de mine. Goat, Messi. Camera, wowo, camera, wowo. Ana, ana bașa, wowo. Ana bașa. Ești un modi, pe care mă modi mă-ti. Ești n-așa ți-ma. Messi. Muchas gracias afición, este para vosotros. Es Ronaldo. Time out. Moklet, akhlam. Ra, Monster Party. What the fuck? Es raxteva. Shemoseva, Mishwelet. Shemoseva. Me rato vechkhvebi, marto vagens. Ra xteba. Popo proni. Au, ești rac, nu ești vopșină tocat cu rac. Și glit am ixnat. Că o parte aut. Ești rac, ce-au tesot.
Diamondi, brat. What the fuck? Quel pirul Diamondi, ha? Au, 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 ისე მომივიდა. Au torchiți moțta. Messi, gheda Ronaldo, mire Ronaldo. Torchi daudot. Op, Diamondi. Madlobat, ma. Kimena cigari, khara, cigari. Moclid ase camanato ჩვენი ტერიტორიები და შეუდგეთ კიდევ ამის მოპოვებას. Ქვები გვინდა. Ау, амдени Месси და Роналдо არ გვინდა, ძმაო. Рандени Месси და Роналдо არ გვინდა, амдени Месси და Роналдо. Ано შენი, ау, შენ Месси ხარ და Месси თავდოდ. Ერთი Месси. Ва, сука. Ау, ძვალი არ მოგში. Ეხლა რა უქნია პეკეგოს ამასობაში? Ну, фармиц гаукетებია. Чамохт ма загичер. Дагичер, ну гешине, чамохти, ато чайвар, ну дагичер, миди. Дагичер геунები, чамохт. Rest in peace. Сагул змавес, როგორ გააკეთე, მალადეც მე. Мена პროფესიონალი ხარ. Ай, ეს ჩემგან საჩუქრად. Арки მე გავეშურე. Мადლობა. დიდი მადლობა. Am orice valoare tu mă uiți în ierb, like it quenzi. Egresmo, like it quenzi, brat. Like it quenzi. Sunt o situa. Ai și da like it, ok, unde mă tantau să acuz. Mocret mi-a vorbit, mandloba urebistuis, sulesi o, tu mă uiți da like it, at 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 like it,